სად მიდის მაკულატურა, ანუ მეორადი მოხმარების ქაღალდი ამ თემით დღეს ტელეკომპანია თანამგზავრის გადამღები ჯგუფი დაინტერესდა და ინფორმაციის მისაღებად რამდენიმე მსხვილ ორგანიზაციას მიმართა. რა ბედი ეწევა მაკულატურას, ნათია ნანაშვილი გიამბობთ. დღესდღეობით საქართველოში მწვავედ დგას მყარი ნარჩენების გადამუშავების პრობლემა. გამონაკლისი არ თელავია. ჩვენ დავინტერესდით, თუ სად მიდის მაკულატურა, ანუ გამოუსადეგარი ქაღალდი და დეტალებში გასარკვევად ქალაქის მსხვილ ორგანიზაციებს მიმართეთ. თელავის მერის ადმინისტრაციის უფროსის გიორგი ენუქიძის ინფორმაციით, თელავსა და ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ კატავბას შორის ცოტა ხნის წინ გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი მყარი ნარჩენების გადამუშავების საკითხში თანამშრომლობასაც ითვალისწინებს. ენუქიძის თქმით, უახლოეს მომავალში თელავში სპეციალ ორი სეპარირების ურნები განთავსდება, ასევე აშენდება ნარჩენების გადამამუშავებელი კერძო საწარმო. ამერიკის ქალაქი კატავა იყო ჩამოსული წინა თვეს, რომელიც გვეხმარება ამ მყარი ნარჩენების მართვის მენეჯმენტში, გეგმება ქალაქ თელავის ნაგავსაყრელზე გადამუშავებელი კომპანიის გაკეთება, რომელიც იქნება კერძო და ეს როგორც ქაღალდი, ასევე პლასმასი იქნება და სხვა დანარჩენი მყარი ნარჩენები მოხდება ამ სეპარირება და მოხდება გადამუშავება ანუ რაშიც ჩაბარების შემთხვევაში, როგორც ჩვენ, ასევე მოსახლეობა შეუძლია მიიღოს სახა დამატებით. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობაში კი განმარტავენ, რომ სამუშაო პროცესის შედეგად დაგროვილი მაკულატურა სოფელ გულგულის ნაგავსაყრელზე სხვა სახის ნარჩენებთან ერთად ნადგურდება. როგორც მოგეხსენება, თვითმართველი თემი თელავის მუნიციპალიტეტს აქვს საკუთრებაში გულგულის ნაგავსაყრელი. გულგულის ნაგავსაყრელზე ხდება ყველანაირი საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანა და იქ მიმდინარეობს მის დამუშავება. მათ შორის ქაღალდებსაც. პირადად როგორც ვიცი, არსებობს ერთ-ერთი წიგნების ორგანიზაცია, ზუსტად არ მახსოვს რომელი. თუ მიიტან 1 კილოგრამ ქაღალდს, ის უდრის 1 ლარს და შესაბამისად თუ დააგროვებ 10 კილოგრამ ქაღალდს, 10 ლარის შენაძენზე გაძლევენ რაღაც წიგს. იუსტიციის სახლის მენეჯერის გიორგი ბაბუაშვილის თქმით, თელავის იუსტიციის სახლიდან თბილისში ყოველთვიურად რამდენიმე შეკვრა დაჭრილი ქაღალდი იგზავნება. ყველა რეგიონიდან შეგროვილ მაკულატურას იუსტიციის სამინისტრო გამომცემლობას გადასცემს. მეორადი ქაღალდისგან დამზადებული წიგნები კი საზოგადოებრივ ცენტრებს გადაეცემა. გამოუყენებელი ქაღალდი, ეგრეთ წოდებული მაკულატურა, გროვდება, ცენტრალიზებულად იგზავნება თბილისის იუსტიციის სახლში, ყველა იუსტიციის სახლიდან დაჭრილის სახლში. თბილისის იუსტიციის სახლში მოგროვებული იგზავნება იუსტიციის სამინისტროში. იუსტიციის სამინისტრო აწვდის საქართველოში ერთ-ერთ წიგნის მწარმოებელ კომპანიას, აი ამ დაჭრილის სახით მოცემულ მაკულატურას. წიგნის მწარმოებელი ბეჭდს წიგნებს, რომლებიც თავსდება ახლად გახსნილ საზოგადოებრივ ცენტრებში განთავსებულ ბიბლიოთეკებში. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში სეპარირებული სანაგვეურნებია განთავსებული. თესავში აცხადებენ, რომ სასწავლებელში სისტემატიურად გროვდება მაკულატურა, რომელსაც ურთიერთ თანამშრომლობის ფარგლებში ახმეტაში მოქმედი საწარმო ამუშავებს. დაახლოებით ერთი წელია შიპს ტოპას მიერ, რომელიც ფუნქციონირებს ახმეტაში, იქნა შემოთავაზება და მოტანილი იქნა სპეციალური კონტეინერები მაკულატურის შესაგროვებლად. უნივერსიტეტში გადანაწილებული იქნა შესაბამის სასწავლო კორპუსებში თითო კონტეინერი. როდესაც შეივსება კონტეინერები, ჩვენ უკავშირდებით ტოპას წარმომადგენლებს და მიაქვთ გადასამუშავებელს ამ ქრუში. პროექტის ნარჩენების მართვის ტექნოლოგიები რეგიონებში კოორდინატორი კახარუხაია საქართველოს მასშტაბით თბილისსა და კახეთისა და იმერეთის რეგიონებში განთავსებულ რამდენიმე საწარმოზე საუბრობს და აცხადებს, რომ ქართული ნარჩენების გადამამუშავებელი კომპანიების უმეტესობა მაკულატურას ჰიგიენური ქაღალდისა და მუყაოს ყუთების დასამზადებლად იყენებს. უმეტესი კომპანია ორიენტირებული არის ჰიგიენური ქაღალდის წარმოებაში და მოიწვიეთ ასევე ამუშავებენ მეორად ნარჩენებს ქაღალდს და მუყაოს, შეიძლება რომ მიიღონ ყუთები, ანუ წარმოებენ ყუთებს, მუყაოს ყუთებს, ოფრელო ყუთებს და ასე შემდეგ სხვადასხვა შესაძლო მასალით. რაც შეეხება სხვა უმაღლეს ხარისხის ქაღალდის წარმოებას, ჩემი ინფორმაციით უმაღლეს ხარისხის ქაღალდის წარმოება საქართველოში არ ხდება. თელავის მერის ინფორმაციით საყოფაცხოვრებო ნაგვის სეპარირების მიზნით ქალაქში სპეციალური ურნები ზაფხულიდან განთავსდება. რამდენიმე თვეში დაიწყება მუშაობა ნარჩენების გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობაზეც, სადაც ჩაბარებული მაკულატურით არამხოლოდ ორგანიზაციები ადგილობრივი მოსახლეობაც მიიღებს სარგებელს.